გამარჯობა, მეგობრებო, ბევრი ლაიქები და კომენტარები. 1 2 3 4 5, იმედია დაალაიქე და რა თქმა უნდა, აუცილებლად გამომიწერე რომ არ დამკარგო. აბა ვნახოთ როგორი ფიზიკური შეხება გვიყვარს, გვსიამოვნებს და დაემთხვევა თუ არა ჩემი და შენი გემოვნება ერთმანეთს. ვნახოთ. ძალიან მაინტერესებს რა იქნება. კოცნა. კოცნა მე მგონი ყველას მოსწონს, თუნდაც ბავშვის, თუნდაც მეუღლის, თუნდაც რა ვიცი. კოცნა ყველას უყვარს. შემდეგ ჩახუტებები, ჩახუტებებიც ძალიან სასიამოვნოა. მოდი ჩახუტება იყოს პირველ ადგილზე, ჩახუტება ყველაზე სასიამოვნო გრძნობა. აი ეს არავის არ უყვარს ნამდვილად, საერთოდაც. შემდეგ აი მე როცა შვილი უზის მამიკოს კისერზე, შვილს ძალიან მოსწონს, არ ვიცი მოსწონს თუ არა მამიკოს, მაგრამ შვილს მოსწონს ძალიან და ყოველთვის ახსენდება როგორც ყველაზე სასიამოვნო საბავშვო შეგრძნება, რაც ბავშვობიდან მოდის. ღუტუნი, კირი კირი ვის უყვარს ღუტუნი, დაწერეთ კომენტარებში. მე პირადად ისე რა, მაინც და მაინც არც მაღიზიანებს, არც მსიამოვნებს. როცა ესე ჩაეხუტები და ზემოდან შემოაჯდები იმ ვიღაცას მოსწონს, რომელსაც შემოაჯდა, ის არ ვიცი როგორ გრძნობს თავს მაგ მომენტში. მასაჟი, ვაიმე, კისერზე და ზურგზე მასაჟი მიყვარს მე ძალიან, ამიტომ მეოთხეზე. შემდეგ გამარჯობა. კი ბატონო, მეხუთეზე. მერვე და მეცხრე გადარჩა. თმის დავარცხნა პირადად მე არ მაღიზიანებს. არ ვიცი, შენ თუ გაღიზიანებს, დაწერე კომენტარებში. ჩემთვის რა ვიცი, მერვეზე არა მაქვს მაინც და მაინც ისეთი და ისევ ხელჩაკიდებული რო იარო, სადმე დაუშვათ პაემანზე წახვიდე ხელჩაკიდებული, მაგას რა ჯობია, ბევრი ლაიქები და კომენტარები, 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილი იქნება, აუცილებლად შევხვდებით. მოდით ძალიან ვიაქტიუროთ და ერთმანეთი ძალიან მალე ვნახოთ დროებით.